Kartvel სამხედროებს ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე ევროპული სარდლობის გაერთიანებული, მრავალეროვნული მზადყოფნის ცენტრის, ნატოსა და საქართველოს წვრთნების ცენტრის ინსტრუქტორები წვრთნიან. 20-ს პრაქტიკული მეცადინეობები ვაზიანის მეოთხე სასროლეთზე ჩაუტარდა. საბრძოლო მომზადება 10-ის ან 20-ის მიერ საბრძოლო ვაზნებით შეტევის ჩატარებას და მანამდე განსახორციელებელ ღონისძიებებს მოიცავს. საბრძოლო სროლები მიზნად ისახავს ქართული ქვედანაყოფის საბრძოლო მზადყოფნის ამაღლებას. სპეციალური პროგრამა საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტებს შორის 2016 წელს გაფორმებული ჩარჩო ხელშეკრულების შემდეგ ამოქმედდა. სწავლება ემსახურება საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის წინა მოსამზადებელ სამუშაოების ერთ-ერთ ეტაპს, რაც მოიცავს აღნიშნული სწავლებების ფუჭი ვაზნებისა და საბრძოლო მასალების გამოყენებით აღნიშნული სწავლებების ჩატარებას. მესამე 20-ულმა მივიღეთ მონაწილეობა შემდეგ ოპერაციაში 10-ის და 20-ის დონეზე, ანუ ბუნკერის აღება, რაც როგორც ჩატარდა მშრალი და ფუჭი ვაზნით, ასევე საბრძოლო ვაზნებით, რომელიც წარმატებულად დამთავრდა.